მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. ასე თემაზე, რას ფიქრობს ადამიანი, კონკრეტული ადამიანი, რომელიც არც კითხულობთ, არც გირეკავთ, თითქოს არ დაინტერესებულია თქვენი საერთოდ არსებობით, არსებობთ თუ არ არსებობთ, საერთოდ ამას ვერც გრძნობთ. Მაგრამ იცით, რომ ის არის სადღაც, აქვს თავისი ცხოვრება, მუშაობს, თავისი შემოსავალი აქვს, შეიძლება ოჯახიც ჰყავდეს. მაგრამ აი კონკრეტულად თქვენზე რას ფიქრობს? აღარც ხაზზე გამოდის, აღარც გირეკავთ. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ამ პიროვნებას ტარო და საერთოდ თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? Რა იყო ეს? Რა ურთიერთობა იყო? Რა ურთიერთობა იყო ეს? იყო პერიოდი, რომ თქვენ ერთად იყავით, კარგად გრძნობდით თავს, კარგად უგებდით ერთმანეთს. მაგრამ ჩანს აქ ემოციური გარღვევა, თითქოს მასზე ნაწყენი ჩანხართ უკვე რაღაც გარკვეული პერიოდის მერე. ნაწყენი ემოციური გარღვევა და კიდევ გარკვეული პერიოდის მერე უკვე აი ასეთ მდგომარეობაში, რომ უკვე ვერ გაირკვიეთ, როგორ მოქცეულიყავით. და ამ დროს რა შვება ეს პიროვნება, ვნახოთ. მისი გრძნობები, მისი ფიქრები, რას შვება ეს ადამიანი ამ სიტუაციაში. ნახოთ, ერთი შევხედოთ. ამ სიტუაციაში ეს ადამიანი უკვე გაორებულია, არ იცის როგორ მოიქცეს. და ნახოთ, ერთი შევეკითხოთ აქ მისი გრძნობები, მისი ფიქრები. მისი გრძნობები, მისი ფიქრები, ნახეთ. აქ ჩანს ძალიან ისეთი შეუმდგარი ადამიანი, ეს შეიძლება იყოს 50, 55 წლის, 38 წლის, ასაკს არ აქვს მნიშვნელობა. თვითონ პიროვნება არის შეუმდგარი, გესმით? შეიძლება იყოს ასაკში, მაგრამ ბიჭობაში ჩარჩენილი. ეს პიროვნება არის ასეთი, ბიჭობაში ჩარჩენილი პიროვნება. მისი ინტერესი არის უფრო ფულისკენ მიმართული. მას აინტერესებს ფული, ფინანსები, ონდაც აი ეს გამართული ქონდეს ეს მატერიალური კეთილდღეობა. შეიძლება თქვენგანაც ელოდა რამეს. ნახეთ, უპერსპექტივო ურთიერთობა იყო ფაქტიურად ამ პიროვნებისთვის, აი ეს ურთიერთობა თქვენთან. თქვენთან ურთიერთობა იყო უპერსპექტივო. და სხვათაშორის შიგადაშიგ დაძაბული საუბრებით. აი ნახეთ, რა ქონდა ჩაფიქრებული. ქონდა ჩაფიქრებული რაღაც რაღაცეები, რაღაც გეგმები ქონდა ამ ურთიერთობაში, მაგრამ ვერაფერი. იმედგაცრუება აქვს. მოდით ერთი შევხედოთ ჩვენ სალვადორ დალის ტარო რა სიტყვის ამ პიროვნებაზე. პიროვნება, რომელიც სადღაც არის, იცით, რომ ის არის ცოცხალია სადღაც. იმანაც იცის, რომ თქვენ თქვენი ცხოვრება გაქვთ, მაგრამ არც გირეკავთ, არც არაფერი. არც გირეკავთ, არც არაფერი და ნახოთ ერთი. არადა თქვენ გაინტერესებთ, ხო? თქვენ გაინტერესებთ რა შვება, რას აპირებს. იმიტომ რომ იმდენად კარგად გრძნობდით თქვენ თავს მასთან. ენდობოდით. აი ეს იყო, ენდობოდით. ყოველ შემთხვევაში გჯეროდათ თქვენ მისი. აბა ნახოთ, ერთი შევხედოთ. მისი გრძნობა, აი ეხლა. ეხლა რას ფიქრობს ეს ადამიანი? მისი მდგომარეობა, სულიერი მდგომარეობა. მისი სულიერი მდგომარეობა. არ არის გამორიცხული, რომ ეს ადამიანი იყოს სასმელზე დამოკიდებული ან მოსაწევზე. აბა ვნახოთ კიდე რას მეუბნება, როგორ ხედავს ამ პიროვნებას, მის პირად საკითხებს, როგორ ხედავს. აი, სასმელზეა დამოკიდებული ეს ადამიანი. ენატრებით. ენატრებით, მაგრამ
ისე აამღრია ურთიერთობა, ისე გააფუჭა თქვენთან ურთიერთობა, რომ უკან დასაბრუნებელი გზა მოიჭრა. სხვენია თვალებში როგორ ჩაქხედოთ. ნახოთ აბა მისი ნაბიჯები რას ფიქრობს ამაზე. აი ხედავთ უკან ფონზე მამაკაცი, რომელსაც თავფერი ჩამოსტირის. ნახეთ, შეხედეთ უკან ფონზე. ეს არის წარსულის არკანი. ეს ადამიანი ძალიან დარდიანია, აი ამ ურთიერთობაზე, რომელიც ჰქონდა თქვენთან. ძალიან გულდაწყვეტილია, ძალიან დარდიანია და ფიქრობს, რომ უკან დასაბრუნებელი გზა აღარ არის და ვაი, რაღაც აი ასე. და ისე უნდა წავიდეს იმ ქვეყნად, რომ თქვენ ვერ გნახოთ. აი ამაზე ფიქრობს. და ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები. არა, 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 ჯერ მისი ნაბიჯები ვნახოთ. მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები. ამოვიდა ზედიზედ მისი დარდი. მისი დარდი და მის ურგს უკან ქალი დგას. აი ეს ქალი აკავებს ამ ადამიანს, თორე მილიონჯერ მოვიდოდა თქვენთან. მილიონჯერ დაბრუნდებოდა. ეს ქალი აკავებს. აბა ვნახოთ ერთი საბოლოოდ თქვენი შეხვედრა. თქვენი შეხვედრა. ამ არკანის მიხედვით თქვენი შეხვედრა მოხდება. აბა ვნახოთ თქვენი ნაბიჯი, თქვენი სურვილი, რომ თქვენი სურვილი რომ ნახოთ ეს ადამიანი. და თუ არის ეს სურვილი საერთოდ. აბა ვნახოთ თუ გაქვთ ეს სურვილი, რომ ნახოთ ეს ადამიანი. ой ძალიან ნაწყენი ხართ თქვენ, ძალიან შეიძლება ითქვას გული გაქვთ დაკოდილი ამ პიროვნებისგან. მე არ ვიცი როგორ იქნება ეს ურთიერთობა. ეს ავიღოთ და ვნახოთ აბა თქვენი ხასიათის მოლბობა და დარბილება ვნახოთ ამ პიროვნების მიმართ, ანუ შემბრალებლობა. უნდა შეიბრალოთ თქვენის ადამიანი იმისათვის, რომ თქვენ ნაბიჯი გადადგათ. აბა ვნახოთ. შევხედოთ ერთი თქვენი გულის მოლბობა ამ პიროვნების მიმართ. კი, არის. არის რაღაცა ისეთი შორეული, რაღაცა წვრილი ენერგეტიკული ძაფები, რომელიც თქვენ გაკავშირებთ ამ პიროვნებასთან. ამ პიროვნების სურვილი ისევ არის თქვენთან შერიგების. მაგრამ თქვენ ძალიან ისეთი ნაწყენი ხართ, ნახეთ, თქვენს თავზე რაღაც შავი ღრუბელია ეს თავის მხარეს. შავი ღრუბელი, რომელიც აი ეს ფიქრები თქვენ არ განებებთ თავს. ფიქრები, რომელიც დაკავშირებულია წენასთან, რომელიც მოგაყენათ ამ ადამიანმა თქვენ წლების წინ. თუნდაც თვეების წინ. თქვენი ურთიერთობა შეიძლება ითქვას, რომ გააყინულია. მაგრამ დროდადრო მოდის ეს ფიქრები, მოდის ეს მოგონებები, იმიტომ რომ ეს ისეთი ურთიერთობა იყო, რომ ასე არ უნდა შორდებოდნენ ადამიანები ერთმანეთს. სიცოცხლეშივე, ფაქტიურად სიცოცხლეშივე კლავენ ერთმანეთს. აი მაგალითად, რომ დაბლოკავენ ხოლმე ერთმანეთს კიდევ Facebook-ზე, WhatsApp-ს, დაუბლოკავენ ხოლმე, რომ აღარ დაგირეკოს. აი ესეთი რაღაცები არ ვარგა. არ არის ეს ადამიანური საქციელი. თქვენ როცა ადამიანთან ჰქონდათ ურთიერთობა, მეგობრული, თუნდაც სარეცელი, უბრალოდ არ შეიძლება ასე შორდებოდეთ ადამიანები ერთმანეთს. არ შეიძლება. მეგობრობის დონეზე მაინც უნდა იყოთ. მიკითხვა, მოკითხვის უფლება უნდა გქონდეთ, რომ მოიკითხოთ ჩვეულებრივად ადამიანი როგორ არის. კი ბატონო, ნუ გააგრძელებთ ურთიერთობას, მაგრამ აი ესეთი ნუგეში მაინც ხო შეიძლება, რომ სიტყვით ანუგეშოთ, ან მან განუგეშოთ. მონატრება ხო არსებობს არა? აი ამ დაბლოკვებით, აი ამ ხაზის გადასმით ადამიანზე, ეს ხო იგივე სიცოცხლეშივე ადამიანის მოკვლა ფაქტიურად რა. ეს არ ვიცი, არ მესმის მე და ჩემთვის მიუღებელია მაგალითად. ნახოთ აბა ერთი თქვენი როგორ ვთქვა, აი რა გიშლით ხელს, აი ეხლა. ანდა ერთი წამით, მაშინ რა იყო ის მიზეზი, რამაც შეგიშალა ხელი. მაშინ
აი რა შავმა კატამ გადაგერბინათ, ნახოთ რა მოხდა თქვენს ურთიერთობაში. რატომ მოხდა თქვენი დაშორება, ნახოთ რა იყო ეს მიზეზი. აქ ამოვიდა 4-იანის მონეტები. ხანში შესული ადამიანი, თითქოს ოჯახის უხუცესი, რომელმაც ძალიან დიდი როლი შეასრულა თქვენს დაშორებაში. 4-იანის მონეტები, უკან ფონზე ნახეთ, უკან ფონზე არის რაღაც ძალიან ისეთი არსება, მიძინებული. შეიძლება ითქვას რაღაც აი მღრნელის სახეა, ხო, რაღაც ზაზუნა თუ რაღაც ესეთი ვირთხაოგაცრავად. რომელმაც, ასე ვთქვათ, შეჭამა თქვენი ურთიერთობა, შეჭამა, მოინელა. მოინელა და აი შედეგად მიიღეთ ის, რაც მიიღეთ. ეხლა უკვე ორივე ელოდებით, გადის წლები და ელოდებით ერთმანეთის შეხვედრას და არადა არ ხდება ეს. დაბა ვნახოთ ერთი, ნახოთ შეხვედრის პერსპექტივა და ვისი ხელით მოხდება ეს შეხვედრა. შეხვედრის პერსპექტივა. შეხვედრის პერსპექტივა. ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ ოჯახში. გამრავლდით და იხარეთ. მაგრამ მისი მდგომარეობა ცოტა არ მომწონს. მისი მდგომარეობა არ მომწონს. ეს არის მისი ჯანმრთელობა. ადამიანი, რომელიც ცრემლები ჩამოსდის სისხლის, მე მგონი ხედავთ, ხო? და ყველაფერზე უარს ამბობს. ყველაფერზე უარს ამბობს, ну, ჯანმრთელობა ის ისეთი თემაა, როცა უკვე ყველაფერზე ხელს იღებ ადამიანი. აღარც ასმელი გაინტერესებს, აღარც ქალი, აღარც ისა, აღარც ესა. ხო, აი, აღარც ასეთი მდგომარეობა ჩანს მისგან. ნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები მისკენ. თქვენი ნაბიჯები მისკენ. არა, თქვენ ვერაფერს ვერ იზავთ. თქვენ თქვენს ადგილას ხართ. თქვენ თქვენს ადგილას ხართ და თქვენ პოზიციაზე ხართ. აი ასე მткиცეთ, რომ თუ უნდა, მან უნდა გადმოდგას ნაბიჯი. და ელოდებით მას, მისგან ნაბიჯების გადმოდგმას. და იცით რა, რამდენს ელოდებით, რომ ამასობაში რაღაცა ჩანს აქ. მის მხარეს არასასურველი ამბავი. მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ მოხდება თქვენი შეხვედრა და ერთი დიალოგი. აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ. რამდენად არის შესაძლებელი, რომ თქვენ შორის მოხდეს ესეთი დიალოგი დამშვიდებული, რომ ორივე მიუსხდეთ მაგიდას და ისაუბროთ. ყველაფერზე თუნდაც გაიხსენოთ ის ყველაფერი გადაამუშავოთ. აბა ვნახოთ. იმიტომ რომ ის მიზეზი, რომელმაც გამოიწვია თქვენი დაშორება, ფაქტიურად აღარ არსებობს დღეს. მაგრამ თქვენ დარჩით ესე დაშორებულები, ხო? აბა ვნახოთ ერთი თქვენი აი ესე დასხდომის და დიალოგი თუ ჩანს. დიალოგი ახლო მომავალში ვნახოთ. დიალოგი ახლო მომავალში. კი. ახლო მომავალში დიალოგი ჩანს. ეს ადამიანი შეიძლება ითქვას მუხლმოდრეკილი დადგება თქვენს წინაშე. მას ძალიან დასჭირდებით. ძალიან. ეს იქნება არა მონატრება, ну, რა თქმა უნდა, მონატრებაც არის აქ, მაგრამ უფრო საჭიროება. თქვენი საჭიროება მის ცხოვრებაში. სხვა გზა რომ არ აქვს, აი ისეთი. აი რაღაცნაირად ესეთი ინფორმაცია ამოვიდა და საიდან მოდიოდა და საიდან აბიცი ვინ ხართ ახლა თქვენ აქ, ვინ მისმენთ? ვიღაცის ინფორმაცია წამოვიდა. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, აროსთვის და აროსახის წარმატება განვითარებისთვის.
რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურბათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ არო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და ისე ჩავუსხდეთ და ვისაუბროთ დაროსთან. დავსვათ შეკითხვები, ჩავეკითხოთ, შეეკითხეთ და თქვენ გეცოდინებათ ინფორმაცია ნებისმიერ საკითხზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებულიც, დამშვიდებულიც და შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.